მოგესალმებით, ჩვენ ვართ ინტერნეტ ტელევიზია ინკოგნიტოდან. და მოგვეცა დავალებამ, რომლის მიხედვითაც უნდა სოციალურ თემაზე უნდა ჩავწეროთ სიუჟეტი. Мы пиада давичье тема сахелад, кучас, რომელსაც აბიძურებენ და მოდი დავიწყოთ. კანონები უნდა გავაკაცოთ და ალბათ რამე საჯები უნდა მოიგო, ფულადი გადასახადი, რომ ჩვენაც ადამიანები აღარ დაყრიან ქუჩაში ნაგავს. Ара, рато, ემორჩილებიან, ახლა ვისაც შინია ეგეთი რაღაცები, ფულადი ჯარიმების და რაღაცა, ჩვენ ხო ეკონომიკაზე ძლიერი ქვეყანა არა ვართ, რომ შემოსავალი უნდა იყოს, რომ იგივე წარმარა იხადოს ჯარიმაზე თანხები. Program ჯარმის და კანონის გარშეცხო იყო და არის ხალხი რომელიც უბრალოდ უშიშრად სრულია დაკეთებს. ეგ იმათ არ აინტერესებს ქვეყნის სისუფთავე, კულტურული და რაღაც საზოგადო ისინი. ხალხის აზრით. თვლით თუ არა რომ ეს მაინც ოჯახიდან მოდის. ნამდვილად შეიძლება ალბათ არის ეგეთი რაღაც ოჯახებიდან. აქ შეიძლება თავი. მადლობა ძალიან დიდი. Давай, смотри, чем сюжет, и да имиди, каргат говорю, давай, давай, ставай. Хо, ще могу я купить.